გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ბექა. დღევანდელ ვიდეოში გვეყოლება 2026 წლის Mercedes GL 450. გავარკვევთ რა შეიცვალა წინა მოდელთან შედარებით, როგორ დადის და როგორია Mercedes-ის ახალი ტექნოლოგიები. მოკალათით, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და წავედით. ბაზე 2026 წლის მოდელმა, როგორც ხედავთ, შეინარჩუნეს კლასიკური GL-ის სილუეტი, მაგრამ გახდა ბევრად უფრო თანამედროვე. მე პირადად წინა მოდელის ფარები უფრო მოწონდა და უფრო აგრესიულად მიმაჩნდა, მაგრამ ამათზე შეცვლილია უკვე განათებები და უახლესი თაობის digital light-ი აყენია. ასევე ახალი კიდევ უფრო განიერი ცხაურა Mercedes-ის პატარა ვარსკვლავებით. როგორც ხედავთ, შიგნით აქვს LED განათება და ეს მთლიანი ლოგო ღამე ნათდება. 450, 350-ისგან განსხვავებით არის AMG line-ი, გვერდიდან უფრო განიერია, ასევე 21-იანი AMG-ის დისკები, რაც ძალიან ლამაზად გამოიყურება ჩემი აზრით. აგრეთვე უკან აყენია ესეთი სპოილერი, რაც ძალიან სპორტულს და ლამაზს ხდის მანქანას. გადმოვინაცვლეთ სალონში. პირველ რიგში რაც მინდოდა რომ მეჩვენებინა. ქართულად ამას არ ვიცი რა ქვია, მაგრამ კარს თავისით ხურავს ოდნავ შეხებისთანავე. კარს დახურავ თუ არა, მანქანაში არის სრული ხმის იზოლაცია. უმაღლესი ხარისხის მასალები ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა შეეხოთ. ყველაფერი არის რბილი ტყავი. აბსოლუტურად ყველა ადგილას, აი ხედავთ კიდევაც. ამ მანქანაში პლასმას თითქმის ვერსად ვერ შეხვდებით, გარდა ძალიან პატარა დეტალების. აი ეს მაგალითად, ამის გარშემო ეს კანტი, დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი ან ალუმინია, ან რბილი ტყავი. 2026 წლის მოდელში უკვე არის Mercedes-ის უახლესი MBUX სისტემა, ორი დიდი მონიტორი, გაერთიანებული, ან ორი სხვადასხვა მონიტორია იდეაში, მაგრამ ერთი დიდ მონიტორს ქმნის. ეს არა, მაგრამ ეს ეკრანი არის touch-ი და ძალიან სწრაფია რეაგირებაზე. მე შევადარებული არის iPhone 17-ს ალბათ, ან Samsung Galaxy რაღაცას. ასევე აქვს ხმოვანი ასისტენტი. Hey Mercedes. How may I help you? Cancel. ნორმალურად არც გამიტესტავ სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბევრი რაღაცა შვება. ორივე დისპლეი შეგიძლიათ შეცვალოთ. ესა გამოიყურება სპორტზე. აქვს ძალიან ბევრი მოუდი. კლასიკი, ეს პირდაპირ შეგიძლია ჩართოთ ნავიგაცია აქეთ ამ მხარეს. ეს ასისტენტი, წინ მანქანა გიდგას თუ არა, რა დისტანციით მიყვები და მსგავს რაღაცებს გაჩვენებს. ასევე off-road-ი, როგორც ხედავთ, ხა 3 გრადუსიან დაღმართზე ვდგავარ, კომპასი. აქეთ სერვისის ისტორია, აჩვენებს ზეთი მაქსიმალურზე, უკანა ბორბლების წნევა, წინა ბორბლების წნევა, ასე შემდეგ. ნებისმიერ ფერზე შეგიძლია დააყენოთ, ასევე მულტიკოლორი, მაგალითად ეს ნაწილი ანათებდეს ვარდისფრად, დაბლითა ლურჯად და ასე შემდეგ. შეგიძლიათ სისარტყელა გქონდეს სალონში ჩვეულებრივად. რამდენად კარგად ჩანს არ ვიცი, მაგრამ ასევე აქვს heads-up display. შეგიძლია გათიშოთ, რაღაცეები შეუცვალოთ. რაც შეეხება აუდიო სისტემას, როგორც ხედავთ, არის ბურმესტერი. ზუსტად რამდენი სპიკერი აქვს, არ ვიცი, მაგრამ ძალიან სუფთად უკრავს მუსიკას.
ეს მანქანა ბალიშებზე არ არის და არ იცვლება დაკიდების სისტემა ან სიმაღლეში არ და ჩადის დაბლა სპორტის დროს. უბრალოდ საჭეს აქვს სხვანაირი შეგრძნება, სხვანაირად გირთავს სიჩქარეებში. დანარჩენი ისეთ დიდ განსხვავებას ვერ ვატყობს სპორტს და კომფორტს შორის. ამ მანქანის სიარულის დროს საერთოდ არ გაგიჩნდება სურვილი რომ ჩააჭირო, იგაზავო და რაღაცეები. უბრალოდ გაგისორდება და გინდა რომ ისე ირნო, მუსიკას მოусმინო, ნელა იმოძრაო და მიიღო სიამოვნება. მეგობრებო, მოვყენდი ახლა კომპანიის პარკინგზე, ჩავალაგებ ჩემ ნივთებს, გავამზადებ სატვირთოს ხვალისთვის, ტრაილერი უკვე დატვირთულია, დილით წავალ დელივერზე და იქიდან შემოგიერთებით. არ დაგავიწყოთ რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო და დააკომენტაროთ. წავედით. დელივერზეც მოვედი, ეს უნდა იყოს ჩვენი ლოკაცია. აქეთ არის რისივინგი. მან უნდა შევიდე ესე იგი. სადმე მივყენდები აქ და დავჩეკინდები. შურას უნდა რა ხდება. დაგირეკავ ამ ხამა და დაველოდოთ. წინა ვიდეოს თუ უყურეთ დამწყები დრაივერებისთვის რჩევებზე დავიწყე ლაპარაკი და ვერ დავამთავრე, იმიტომ რომ ვიდეოები, რომლებიც მქონდა ჩაწერილი, სახლში რომ მივედი და დაედიტება დავიწყე, აღმოჩნდა რომ წაიშალა. შეიძლება მეგონა რომ ვიწერდი და საერთოდ არ ჩაიწერა. ნუ ერთის თქვით არ აქვს მაგას მნიშვნელობა. ვერ გელაპარაკეთ იმაზე, რაზეც მინდოდა. ბევრი კომენტარი შემხვდა ამ თემასთან დაკავშირებით, ასე რომ გადავწყვიტე რომ თავიდან ჩამეწერა. პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის კომპანიის ძებნის დროს თუ შემოგთავაზებენ ან რაღაცა შანსი გაგიჩნდება, არ დათანხმდე ბანძ ტრაქს და წაუყენე შენი პირობები. პირობებში რა ვსგულისხმობ? ანუ მე პირად მსგავსი შეცდომა დავუშვი, იმით ოღონდ მუშაობა დამეწყო. ყველანაირ პირობაზე ვიყავი, თანახმა აზრი არ ქონდა პროცენტს, აზრი არ ქონდა რა მანქანა იქნებოდა და ასე შემდეგ რა და ამის გამო მე ძალიან დიდი დრო დავკარგე. ანუ დღესდღეობით ისეთი სიტუაციაა მარკეტზე დრაივერებს, რომლებსაც არ აქვთ მწვანე ბარათი ან მოქალაქეობა, ვეღარ შეძლებენ მუშაობას და ვეღარ გააგრძელებენ მართვის მოწმობებს, ასე რომ 30%-ის მაგივრად თავისუფლად შეგიძლია მოითხოვო 32-33%. ანუ ძღოლებზე მოთხოვნა გაიზარდა, პირობები გაუმჯობეს და ეხლა ვინმე მარჩა თოლოს რომ ეს ფაქტი მე მახარებს, ანუ არა, უბრალოდ ნუ რეალობა ესეთია დღესდღეობით. დავტოვეთ ვერთი დავიცალა, ეხლა მივდივარ პიკაპზე, 5 წუთის გზა მაქვს დარჩენილი, 15 წუთში იყო იქიდან. ასწორებს ესე ახლოს რომ იღებს ხოლმე დისპეჩერი. მე ვასება ეხლა უცბად დავიტვირთები. How you doing? I have a pickup. Pickup? Yeah. You want to talk to this man over here? Right here? How you doing? Picking up. Pickup number is 28719. და პარკინგება ცოტა ტრიკი არის, ამ დოკზე უნდა მივყენდე. და როგორ იქნება კაი ვარიანტი? ეს მარშრუტკაც ხელს მისვლის, ხო? აი მოდი კარებები გავაღო. პირველ რიგში. და მოვიფიქროთ რა შვებით. უნდა წავიდე და იქიდან შემოვიდე, მაგრამ რომ ამ სარკეში მაგ დროს ვერაფერს ვერ ხედავ ტრაილერის საით მიდის და ესე ბრმად მოდიხარ.
პირველი არ იქნება. დიდი ალბათობით არც ბოლო, მაგრამ ნუ რაღაცას ვიზოთ. ნახოთ როგორ არის დატვირთული რა ხდება უკან სურათს გადავუღებ თუ დასაქმელია და საჭიროა დავაბავ. ეხლა ვიღებ DJI Nano-ი. ძალიან პატარა კამერაა, ხარისხი კარგი აქვს, მაგრამ როცა ხელა ხურდება და ითიშება რა. იმედი ეხლა არ მოკვდება შუა გადაღებაში. ესეც ესე გადავუღოთ ახლა სურათები და დავეშვი. დაახლოებით 500-600 მაილი მაქვს გასავლელი. ფილადელფიაში მაქვს ხვალ ამის დელივერი. ეს საღამოს უკვე იქ ვიქნა პირდაპირ ალბათ 10-11 საათისკენ ჩავა. დავიძინებ დილით დავადელივერე. წავედი მეგობრებო, ეხლა ამათ ჩაუგდებ სურათებს. მისამართს ჩავწერ და გავაგზავნებ გზას. დროებით. მშვიდობის მეგობრებო, მოვედი ადგილზე, მოვიტანე ტვირთი. ვიღაცა კაცი გამოვიდა გარეთ, დამხვდა და აღარ მომიწია შიგნით შესვლა დაჩეკინება. მივაწოდე ფურცელი და ეხა გავხსნი ამ სტრეპებს. მოვხსნი ტვირთს და დავაყენებ დოკზე. ძალიან ადვილი დასაპარკინგებელია, ანუ ძალიან დიდი სივრცეა და იქ უნდა ჩავდგე არაფერი საინტერესო. ესეც ძალიან ადვილია, მაგრამ ეხლა ესე მოვკრუგავ, იქიდან წამოვალ და ეგრევე ჩავდგები.
კამერა ცალხელშერულია ტრიალ ერთულია. მეგობრებო, ამ კვირაში რა გადავიღე, წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ რომ ისე ცუდად ვიყავი, რომ დავიძარი სიცხიანი, სურდო, ხო ვიხრჩობოდი ისე მახველებდა, ანუ არაფრის ლაპარაკის თავიც არ მქონდა მართლა. ხო და უბრალოდ ნუ რაღაცა უკვე წინა კვირაში საერთოდ დამიდიარ, მე ხო ძირითადად ორ კვირაში ერთხელ ვდებ ხოლმე. ხო და არ მინდოდა რომ საერთოდ ჩამეგდო რა მაქსიმალურად ვეცადე როგორც შემოძლო რაღაცები გადამეღო, რა გამოვიდა არ ვიცი, იმიტომ რომ მაინც ბუნდოვნად სადაც ვილაპარაკე, ისიც ბუნდოვნად მახსოვს რა ვილაპარაკე და ასე რომ თუ ისეთი საინტერესო და კარგი ვიდეო არ გამოვიდა, მაპატიეთ, ვეცდები რომ გამოვასწრო, რომ აქედან ახლა ფიქაბზე წავალ, მერე დატვირთულ ტრაილერს დავტოვებ იარდზე, კომპანიის პარკინგზე და იქიდან უკვე წავალ სახლში. და ერთი ძალიან მაგარი კაცი უნდა გაგაცნოთ, დარჩით ბოლომდე. მეგობრებო, ეს არის დანი. დანი, ჩარტყი? ჩარტყი. არა, კაი. ვა. დანი, ვაჩვენოთ ჩემ გამომწერებს, კარგად შენი კრუასანები მიდი. მე. კარგად. მეორეც. Bidi. Qochaq. Naima. Hey, ramagaria. Modi aigre, modi. Wow. Wow, ramagaria. კიდე? კი, ჟავე უყარს. რაო? მიდი. Oh my god.